არანაციონალურ მოძრაობას ამ სლოგანით აქცია მიმდინარეობს ქუთაისში. ქართული ოცნების წევრები და მხარდამჭერები გაერთიანებული ოპოზიციის ოფის კვერცხები დაუშინეს და შიგნით შესვლა ცდილობენ, თუმცა პოლიცია ამის შესაძლებლობას არ აძლევს. ხათუნა მაისურაძე შემოგვიერთდება დეტალებით. ხათუნა, გისმენთ, რა ხდება ადგილზე? ესე ამწუთებში ხმაური და დაპირისპირება არის ნაციონალური მოძრაობის ოფისთან, სადაც ქართული ოცნების აქტივისტები არიან შეკრებილები და წარმომადგენლები. ხებს და საღებავებს უშენენ ქართული ოცნების ოფის მეოპერატორს. კადრში მთხოვ ახლა გვანახოს, თუ რა ხდება ამ წუთებში ნაციონალური მოძრაობის ოფისთან, სადაც საკმაოდ დიდი რაოდენობით პოლიცია არის მობილიზებული. ოფისში იმყოფება ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი გრიგოლ ვაშაძე. სწორედ მონაწილეები ითხოვენ, რომ გამოვიდეს ის ოფისიდან და ამბობენ, რომ უნდა დამთავრდეს ნაციონალური მოძრაობა ამ ქვეყანაში, რადგან ისინი შეურაცხყოფას აყენებენ პატრიარქს და ეკლესიას და ქართველი ხალხი ამას არ დაუშვებს. პოლიცია ადგილზე ცდილობს, რომ იყოს მშვიდი ვითარება. ამ წუთებში ცხედავთ, აქციის მონაწილეები ითხოვენ, რომ გამოვიდნენ გრიგოლ ვაშაძე. ამ წუთებში მანამდე ნაციონალური მოძრაობის ქართული ოცნების წარმომადგენლები მივიდნენ გაერთიანებული ოპოზიციის ოფისთან, სადაც ასევე კვერცხები დაუშინეს და ცოცხები დათქვეს, რომ ოპოზიციის დრო საქართველოში უნდა დასრულდეს და არ დაუშვებენ, რომ ამ ქვეყანაში ქართული ოცნების მხარდამჭერები და წარმომადგენლები ასევე არიან, მათ შორის რამდენიმე წევრიც ქართული ოცნების. ძირითადად აქტობენ მხარდამჭერები, რომლებიც ამბობენ, რომ ქვეყანაში არ დაუშვებენ არეულობას, რაც ნაციონალურ მოძრაობას. ხედავთ ახლა კადრში, რომ ცდელობა არის ოფისში შესვლის, თუმცა დიდი რაოდენობით პოლიცია არის ადგილზე მობილიზებული და ისინი მათ ამის საშუალებას არ აძლევენ. ნაციონალური მოძრაობის ოფის ესროლეს ეგ იცის, ახალი უთხრათ. შეგიძლიათ თქვით რა გეგმები გაქვთ? უკვე მეორე აქცია არის ოფისთან მართავთ თქვენ ქუთაისში. რა არის თქვენი მთავარი საქმე და რა? გეგმები ჯერ არ არის, უბრალოდ საწყენია, ცუდია, რომ ყველა პრესა, ტელევიზია, რომელიც მუშაობს ამ დამნაშავე მოძალადე რეჟიმის წინაშე, მათსასარგებლოდ ცუდი არის ერთი რამე. არავინ ტელეკომპანია იმედის გარდა არ თქვა ამ ამბავს წინ უძღო და მათი ლაჩრული მოვარდა ქართული ოცნების ოფისში, რომელმაც დალეწეს და ანგრიეს. ცუდია ეს ხალხი, რომელიც ცხრა წელი კაცებს აუპატიურებდა ეკლესიის დანგრევით დაიწყო 2004 წელში. ამათი მოსვლა ცუდია, როცა ამ ყველაფრის საშუალება კიდე ეძლევათ. ეს არის დამნაშავე მოძალადე ხელისუფლება, რომელსაც ხალხმა გაეცა პასუხი არა ერთხელ იზამენ, გამოვა მთელი საქართველო, ვერ დაბრუნდებიან. ეს მართლა პუტინისტები, რომლებიც სხვას უძახიან პუტინისტებს, ეს კაგების აგენტი ყავდათ პრეზიდენტობის კანდიდატად, ვერ დაბრუნდებიან. ესენ არიან მოძალადეები. გიდოდათ ნაციონალური მოძრაობის ოფისში შესვლა და რატომ, რა მიზნით, რისთვის გინდათ, რომ შეხვიდათ ნაციონალურ მოძრაობას? შესვლასა და შეჭრას შორის დიდი განსხვავება. ეს არის უბრალოდ პროტესტის ფორმა, რომ უთხრათ, არა გაქვთ უფლება თქვენ ხალხის სახელით ილაპარაკოთ. ხალხი, რომელიც ამად ცხრა წელი გააუბედურეს, ის ხალხი გამოვა ყოველდღე. შეიძლება ქართული ოცნება ყველას არ მოწონდეს, მაგრამ ცოცხები, დუბიკები, კაცების გაუპატიურება და ეკლესიის ნგრევა, ცოცხებით გადავსებული პატიმრები. გრიგოლ ვაშაძის გამოსვლას ითხოვდით და გამოვიდეს, თუ გაბთუ არის ჩამოსო, შეუძლია გამოვიდეს და გაქვს პასუხი, რა უფლებით ლაპარაკობ ხალხის სახელით. ახლა გაჩვენებთ ისევ, რა ხდება ამ წუთებში ნაციონალური მოძრაობის ოფისთან, სადაც ასევე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ სამართალდამცავი საკმაოდ დიდი რაოდენობა არის მობილიზებული, სწორედ იმისთვის, რომ აქ ყველა ადამიანის უსაფრთხოება იყოს დაცული. ისინი არიან ნაციონალური მოძრაობის შესასრულთან გამაგრებული ები იმისთვის, რომ რაიმე ინციდენტი. აი ახლა ჩვენ კაცში ვხედავთ ცოცხებს. ერთი იმების გარშე დაწერეთ, გამატარეთ.
სიმსუნეში შოე ქვეყანაში ქუთაისში ქვეყანა და სხვაგან ეს პოლიციელები არის რომელ ბაგეთ ულიე ნახლა და ქუჩაში რადი ციკლოს გაგდებულები არ უკწინავსაცა და დაქვს საცხებით არიან როგორც ხედავთ ეს ქართული ეცემის წარმომადგენლები მისულები და ამბობენ რომ ეს არის სწორედ ნაციონალური მოძრაობის სიმბოლო აი ხედავთ რომ კიდევ ერთხელ დაიძაბა ვითარება აქციაზე ისრიან კვერცხებს რამდენჯერმე დაიძაბა ვითარება აქციაზე თქვენ წადევნებთ ხოლმე ახლა პირდაპირ ეთერში თუ რა ხდება ნაციონალური მოძრაობის ოფისის მიმდებარე ტერიტორიაზე თუ არ ისროლოთ კვერცხებს აქციის მონაწილეები ცდილობენ ოფისში შევიდნენ, სადაც ამ წუთებში როგორც გვეკითხარით, იმყოფება ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი გრიგოლ ვაშაძე ხედავთ რომ კლავ ხმაური და ოფისში შესვლის ცელობა ნელა ისე აგერავა მომოდი აქე დედა ეს წამით თუმცა პოლიცია ნელა რაიმე მათ ამის საშუალებას არ აძლევთ ჯერჯერობით ნაციონალური მოძრაობიდან არავინ არ გამოჩენილა, სადაც გრიგოლ ვაშაძესთან ერთად მისი პარტიის წევრებიც იმყოფებიან. ოფისის კარი არის ღია, თუმცა ჯერ არც ერთი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი. კარგი. ეგი არა. ამ წუთებში გეტყვით რომ სტაბილურია ვითარება, პოლიციამ ისევ მოახერხა ის რომ ეს ადამიანები არ შესულიყვნენ ნაციონალური მოძრაობის ოფისში. რაიმე სახის წვავე დაპირისპირების თავიდან ასაცილებლად სამართლის თავდამცავების დიდი რაოდენობა არის მობილიზებული ახლა ნაციონალური მოძრაობის ოფისთან. უნდა შევიდეთ შეიძლება დაგარედით ოპერატო მომეთ ახლა თქვენ დაგურებლა ქართული ოცნების წარმომადგენლები ამბობენ რომ ეს არის მშვიდობიანი აქცია რომ ისინი მსვლელობით წამოვიდოდნენ თეთრი ხიდიდან და გამოივლიდნენ ოპოზიციის ოფისებს თუმცა პირველი სადაც ისინი მივიდნენ იყო გაერთიანებული ოპოზიცია სადაც გამოჩდნენ გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენლები რასაც აქციის მონაწილეების გაღიზიანება მოყვა და სწორედ ამის შემდეგ დაიწყო უკვე კვერცხების და ცოცხების სროლა გაერთიანებული ოპოზიციის ოფისთან უნდა დასრულდეს ქუთაისიდან უნდა დასრულდეს მიშა ის თავარი სლოგანი სწორედ ეს არის აქციის მონაწილეების და სწორედ ამ მიზნით ისინი გაერთიანებული ოპოზიციის ოფისიდან წამოვიდნენ ნაციონალური მოძრაობის ოფისთან სადაც კიდევ ერთხელ გაწვით რომ იმყოფება გრიგოლ ვაშაძე რომელიც დღეს ამ წუთებში არის შედარებით სტაბილური ვითარება ჩვენ ვრჩებით ადგილზე და მოვლენების განვითარების მიხედვით მოგაწოდებთ უკვე ინფორმაციას მადლობა ხათუნა მაისურაძე საუბრობდა